უკანასკნელ დღეებში თბილისის ქუჩებში ვრცელდება ანონიმური მოსაწვევები კონფერენციაზე ღმერთის სიტყვა სულიწმინდა განკურნება. ასევე ვრცელდება პლაკატები, რომლის თანახმად 23 ივნის მაჰარაშის ტრანსცენდერული მედიტაციის ცენტრი და დევიდ ლინჩის სათვალმოქმედო ფონდი ღია ტარის დღეს აწყობენ. საპატრიარქო მოსახლეობას აწყობინებს, რომ ქუჩაში მოწოდებული ერთი შეხედვით გაურკვეველი წარმოშობის ფურცლებისათვის ბროშურების უკან როგორ წესი საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის მოწინააღმდეგე რომელიმე სერტ ადგას. ზე საუბარი საპატრიარქოს განცხადებაში პირდაპირ ეთერში ვთავთ განცა პაპავაძეს. განცა გამარჯობა. რა შეკრებებზეა საუბარი საპატრიარქოს განცხადებაში და რაზე აფრთხილებს მოსახლეობა საპატრიარქო? გამარჯობა. საფო ამ წუთებში მე მაჩაბრის 7 ნომერში ვიმყოფებისას მაჰარიშის ტრანსცენდენტული მედიტაციის ცენტრი მდებარეობს. ამ ცენტრს აფინანსებს რეჟისორ დევიდ ლინჩის ფონდი. როგორც იცით, ბიუში საპატრიარქომ გაავრცელა განცხადება, სადაც ნათქვამი იყო, რომ აღნიშნული ცენტრი ერთ-ერთ ტოტალიტარულ სექტას წარმოადგენს და რომ ამ ყველაფრის უკან მართლმადიდებლური ეკლესიის წინააღმდეგ გარკვეული სექტები დგანან. აღნიშნულ ინფორმაციას ცენტრში უარყოფენ და ამბობენ, რომ ეს არის ჩვეულებრივი მედიტაციის ცენტრი, სადაც ადამიანებს სტრესს უხსნიან და თავის თავში ჩაღმავების საშუალებას აძლევენ. ორგანიზაციის დირექტორი, უკრაინელი დირექტორი ამბობს, რომ ის მზად არის მოიწვიოს პრესკონფერენცია და სასულიერო პირებთან ერთად ნებისმიერ დასმულ შეკითხვას უპასუხოს. Программа нашего центра организации техника райме чуевис агиребулебების შეთქვას არმოსულს. მასერწმენაც ერთჯერდება. აქედან გამომდინარე ჩვენ ვერ ვიქნებით ვერანაირი სექტა ტოტალიტარული, которая даже не требует веры. საპატრიარქოს განცხადებაზე კომენტარი ასევე გააკეთა წმინდა ნიკოლოზის ტაძრის წინამძღვარმა. მისი თქმით, ადამიანები ფრთხილად უნდა იყვნენ და ისინი სექტანტებთან ურთიერთობას უნდა მოერიდნენ. საზოგადოებისთვის და მართლმადიდებელ ქრისტიანთათვის საზიანოა ამ შეკრებაზე მისვლა, ამიტომაც აცხადებს საპატრიარქო ამას. საერთოდ ურთიერთობა სექტანტებთან ძალიან საზიანოა. ადამიანი არ უნდა იყოს ძალიან მომზადებული, რომ სექტანთან დიალოგი გამართოს. ან ჯობს მასთან არ კონდეს დიალოგი. საპატრიარქომ ასევე გაავრცელა განცხადება, რომ სასტუმრო ამბასადორში ერთ-ერთი კონფესია გეგმავდა შეკრებას. საპატრიარქოს პრესცენტრის განცხადებით ამ შეკრების ორგანიზატორები, ეგრეთ წოდებული ევანგელის 50-ანელების სექტა იყო. ჩვენ ამბასადორში დაგვიდასტურეს, რომ საკონფერენციო დარბაზი 80 კაციანი შეკრებისთვის იყო გამზადებული, თუმცა მოგვიანებით გვითხრეს, რომ ეს შეკრება ჩაიშალა. თუ რა მიზეზით ჩაიშალა ეს შეკრება, სასტუმრო ამბასადორში ამის შესახებ კომენტარს არ აკეთებენ. მოგვიანებით ჩვენს მიერ მოპოვებული ინფორმაციით ამ შეკრების ორგანიზატორი უცხოელი, ვინმე ჯარეთ სტატენი არის, მან მეცხრე ახლანსაობაში ეს ინფორმაცია დაადასტურა. ჩვენ მას რამდენიმე საათში შევხვდებით და უკვე ინტერვიუს შემდგომ გამოშვებებში შემოგთავაზებთ. პირდაპირ ეთერში განცა პაპავაძე საუბრობს.